ლავრით არის მნიშვნელოვანი და იმით, რომ მისი გამომუშავება არის დაახლოებით 5%. პიტარეთის მონასტერთან RMG Gold-ის შვილობილმა კომპანია CMG ჯგუფმა გეოლოგიური საძიებო სამუშაოების წარმოების შემდეგ ადგილზე ოქროს ამოღება გადაწყვიტა. ძეგლთა დაცვის სააგენტომ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის ავარიულობის გამო კომპანიას სამუშაოები შეაჩერებინა, თუმცა საბადომდე მისასვლელი გზის გაყვანის პროცესი კვლავ მიმდინარეობს. ძეგლთა დაცვის სააგენტომ მონასტრის რეაბილიტაციაზე მუშაობა დაიწყო. რა საფრთხე ემუქრება მე-13 საუკუნის მონასტერს, თეონა მჭედლიშვილის სიუჟეტიდან შევიტყობთ. ეს ბნელი ხევის საბადოა, რომელიც პიტარეთის მონასტერთან 2 კილომეტრში მდებარეობს. იმ შემთხვევაში, თუ კი კავკასიის სამთო ჯგუფი ტერიტორიაზე ოქროს მოპოვებით სამუშაოებს ღია კარიერული წესით, ანუ აფეთქებების საშუალებით აწარმოებს, მე-13 საუკუნის მონასტერი, რომელიც ავარიულ მდგომარეობაშია, დანგრევის საშიშროების წინაშე აღმოჩნდება. კომპანიის მიერ შემუშავებული გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიშის განხილვა, რომლის მიხედვითაც ადგილზე სამუშაოები ღია კარიერული წესით უნდა განხორციელდეს. ძეგლთა დაცვის სააგენტომ მას შემდეგ შეაჩერა, რაც ორგანიზაციას საყდრისის გადარჩენის კომიტეტმა მიმართა. მიზეზი მონასტრის ავარიული მდგომარეობაა. ჩვენ ინფორმაციას არ ვფლობდით და ამიტომ ვთხოვეთ, რომ ეს თემა შეჩერება უფრო კარგად შესწავლილი იყო და მაგის მერე მოხდეს ამის გარკვევა, მაგრამ ერთი აღსანიშნავია ის დოკუმენტი, ესე პირდაპირ არ იყო მითითებული, რომ პიტარეთთან ხდება, იმ ხეობაზე იყო ზოგადად საუბარი. უნდა არსებობდეს სადრას გეგმავენ, რა სახით უნდა მოიპოვებდნენ და რა სავარაუდო ზეგავლენა შეიძლება მოახდინოს იქ არსებულ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებს. CMG ჯგუფის სალიცენზიო ტერიტორიაზე გზის აღდგენითი სამუშაოები მიმდინარეობს. მდინარე ხრამზე აშენდა ხიდიც. საყდრისის გადარჩენის კომიტეტში არ გამორიცხავენ, რომ ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს ოქროს მოპოვების პროცესი მოჰყვეს, რაც მათივე განცხადებით მე-13 საუკუნის მონასტერს გაანადგურებს. მონასტერი არის დაზიანებული ისედაც და აფეთქებების შემთხვევაში კიდევ უფრო მეტად დაზიანდება და საერთოდაც არსებობს რისკი, რომ დაინგრევა. მაშინ როცა კომპანია CMG ჩვენ გვიმტკიცებდა და არა მარტო ჩვენ საზოგადოებასაც, რომ პიტარეთის მიმდებარე ტერიტორიაზე, ანუ ტერიტორიის ამ ნაწილში ატარებდა მხოლოდ დაზვერვით სამუშაოებს, აი ამ პერიოდში მან მდინარე ხრამზე ააგო ხიდით, რომელზეც სავარაუდოდ მძიმე ტექნიკა გაივლის, გარდა ამისა მთებში ჩვენ ვნახეთ, რომ გზების მოწესრიგებასაც შეუდგა. RMG Gold-ის შვილობილ კომპანიაში აცხადებენ, რომ მდინარეზე აგებული ხიდი, ისევე როგორც გზის განახლებული მონაკვეთი დროებითი სარგებლობისთვის გაკეთდა. კომპანიაში ადასტურებენ, რომ გარემოზე ზემოქმედების შეფასების ახალ ანგარიშზე მუშაობენ, თუმცა ძვირფასი ლითონის მოპოვების მეთოდის შეცვლაზე არ ფიქრობენ. თუ ის წარმოების დაწყება გადასწრება, ეს ეკონომიურად მომგებიანი იქნება და შეთანხმებას მივახციეთ ყველა სტრუქტურებთან, იქ ზედაპირთან ახლოს არის მადანი და კარიერული წესის გარეშე იმას ვერ დამუშავებით, სპეციალ დამუშავებით არ შეიძლება. დღეს ისეთი მუხტებით შეიძლება მოხდეს დამუშავება. პიტარეთი კი არა, მეორედ იქეთ დაახლოებით 100-200 მეტრში, სადაც სამუშაოები ტარდება. ისინიც ვერ იგებენ ამას. ოქროს მომპოვებელი კომპანიის მიერ გარემოზე ზემოქმედების შეფასების ახალი ანგარიში ერთ თვეში გახდება ცნობილი.